რატან ხაშა ეძლება დაკარგოს საქართველო ევროპის მშვიდობის ფონდიდან 30 მილიონი ევრო სამ წელიწადში მხოლოდ ერთი პროგრამიდან თანხა შეიარაღებული ძალების აღჭურვას უნდა მოხმარებოდა. ათეულობით მილიონი ლარი ეს არის ფასი, რასაც ქვეყანა ივანიშვილის მთავრობის გადაწყვეტილებების შედეგად ამ ეტაპზე გადაიხდის. სპეციალისტების ვარაუდით შემდეგი ეტაპი შესაძლოა საკრედიტო ხაზების გაჩერებაც იყოს. ამჟამად ბიუჯეტში ევროკავშირის 105 მილიონიანი საგრანტო დახმარება დევს. ევროკავშირი საქართველოს ხელისუფლების ფინანსურ სანქციებას აანონსებს. პირველ ნაბიჯად მთავრობისთვის საბიუჯეტო დაფინანსების შეჩერება გადაწყვეტეს. თუკი ოცნების ხელისუფლება პოლიტიკას არ შეცვლის, სანქციების გამკაცრებას არ გამორიცხავენ. განცხადება, რომ რუსული კანონის მიღებისა და ქვეყნის დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრის გამო ოცნებას ფინანსური პასუხისგება მოუწევს, ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტმა გააკეთა. მთავრობისთვის ფინანსური დახმარების შეჩერებას და ევროპული სამშვიდობო ფონდიდან მხარდაჭერის გადახედვას განვიხილავთ. ეს შეიძლება დაუყოვნებლივ გაკეთდეს, მაგრამ ჩვენ გავაგრძელებთ სიტუაციის შესწავლას და შემდგომი გაუარესების შემთხვევაში მეტი ზომების მიღებას განვიხილავთ. მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ საქართველოს მოსახლეობის გვერდში ვდგავართ და მხარს უჭერთ მათი აბსოლუტური უმრავლესობის არჩევას დემოკრატიისა და ევროკავშირში საქართველოს მომავლის ასაღებად. ევროკავშირის პირდაპირი საგრანტო დაფინანსება მიმდინარე წლის ბიუჯეტში 105 მილიონი ლარია, რომელიც ხუთ პროგრამას უნდა მოხმარდეს. მათ შორისაა აჭარის სოფლების წყალმომარაგებისა და სოფლის მეურნეობის პროგრამები. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ხელისუფლების დანაშაულებრივი პოლიტიკა მოქალაქეებს დასავლური სიკეთეებით სარგებლობის გზებს უკეტავს. თითეული ეს შეჩერებული პროგრამა აისახება თითეული ჩვენი მოქალაქის და ამ ქვეყანაში მაცხოვრებელი ადამიანის ეკონომიკურ მდგომარეობაზე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი იქნება ქვეყნის ეკონომიკური ცხოვრებიდან კიდევ ერთხელ ჩამორჩენა. მხოლოდ მტერს და სხვა ქვეყნის ინტერესების გამტარებელს და ამ შემთხვევაში რუსეთის ინტერესებს გულისხმობ, შეუძლია მხოლოდ რომ ასეთი რამე დამართოს საკუთარ ქვეყანას. კიდევ ერთი სანქცია ევროკავშირის მშვიდობის ფონდის დაფინანსება შეეხება. ამ ფონდიდან საქართველოს ჯარისთვის უკვე მიღებული აქვს 13 მილიონ ევრომდე. ასევე მიმდინარეა 30 მილიონ ევროიანი პროექტი, რომელიც შეერაღებული ძალების აღჭურვის, მარაგებისა და სერვისების დაფინანსებისთვისაა გათვალისწინებული. სამხედრო სპეციალისტები ამბობენ, რომ ხელისუფლება მიზანმიმართულად ცდილობს ქვეყნის შეერაღებული ძალების დასუსტებას. სასწავლებლებში ვეღარ წავდნენ ჩვენი ოფიცრები, ვერ მოხდება დაახლოება ნატოს ქვეყნებთან და აქედან გამომდინარე ძირითადი ჩანაფიქრი ფაქტიურად რაც იყო რუსული კანონის დაშორებულობა ქართული სახელმწიფო ცივილიზებულ სამყაროს ნაწილობრივ მიაღწია ქართულმა უცნებამ, ეს რაც ჰქონდა ჩაფიქრებული იმის შედეგია. მიუხედავად იმისა, რომ ფინანსური დანაკარგი სანქციის პირველი ფაზიდან არც ისე დიდია, სპეციალისტები ევროკავშირის გადაწყვეტილებას საშიშ და ცუდ სიგნალად აფასებენ. ამბობენ, რომ ოცნების პოლიტიკის მიზეზით ევროკავშირი იძულებულია ისეთი ნაბიჯები გადადგას, რაც გრძელვადი ამ პერსპექტივაში ქვეყნისთვის მძიმე იქნება. ეკონომიკურ თვალსაზრისით და ფინანსურ თვალსაზრისით შეიძლება ისეთი დიდი დარტყმა არ იყოს, მაგრამ სიმბოლურობით და ასე ვთქვათ, გზავნილის თვალსაზრისით ძალიან ნეგატიური. ის რომ რაღაც ახალი პროგრამები არ იქნება ჯერჯერობით და შეჩერებული იქნება აქტივობა ევროკავშირის პროგრამების ფარგლებში, თუნდაც ზოგიერთი აქტივობა, ეს ძალიან ცუდი გზავნილია ჩვენთვის და განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ ამას ასევე უყურებენ პოტენციური ინვესტორებიც. თუკი მართველი პარტია გაფრთხილებებს ყურად არიღებს ევროკავშირის სანქციების გაფართოებას არ გამორიცხავს, ეს კი უკვე შესაძლოა საკრედიტო ხაზებით გამოყოფილ დაფინანსებასაც შეეხოს. ასეთ შემთხვევაში კი პრობლემები უკვე ინფრასტრუქტურულ პროექტებს და კერძო სექტორსაც შეექმნება.